ისრულობ ბენზინს? უი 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 უი! სალამი მეგობრებო, როგორ ხართ? მოგზაურობ მთიან საქართველოში. ნახეთ რა ლამაზ ადგილას ვარ და აქ მასპინძლობს ბატონი მამუკა. Hello there. ხო და ეხლა ჩავიდე სტეფანწმინდაში, საწვავს ავავსებ, მამუკასაც გავვუსებ, კი არ იცის რომ მე ჩავუსხავ ეხლა საწვავს. ცოტა წვიმა გვაქვს როგორც ხედავთ. ისრულობ ბენზინს? სუპერს გივსებ ბოლომდე. მთავარია აქ იყოს სუპერი. პრემიუმს გივსებ ბოლომდე. <laughs> თან პრაიმი მაქვს 30 თეთრი მაკლდება. და როგორ უნდა გახდე პრაიმი? უნდა იყიდო. და ექვსი თეთრი გერიცხება ბარათზე. აა და მთავარი სოკარს აქ გათამაშება, სახლის მოგება შეგიძლია ელექტრომობილის და ბევრი თანხის. გამარჯობა. შენ რომ მე ჩამისხავ შეიძლება მაგით მოიგო ბინა და მერე როგორ გავიგოთ? მე თუ მაგით მოვიგე ბინა, სადაც გინდა იმით გიმას ბოდიში გავჭედე, გისპარინგებ. არ ვისპარინგებთ, გიმასპინძლებ. მიბრძანდით დაგითმობ. გამარჯობა. გადმოაწოდე, ოჰოჰო, გადაიტანე, მიდი. წვეთი არ დამიტოვო. მადლობა, ბედნიერი დღე. მადლობა სოკარი. 15 ლიტრს გავცით. ანუ ორი ბილეთი დამერიცხა. ერთი ჩემია. კაი ხო, ერთი შენია. წავედით, მოკლედ მთიანი საქართველოს ტური გზაშია. თქვენ კი კომენტარებში დამიწერეთ რეკომენდაციები თუ რა ადგილები მოვინახულო.